ты и я здесь один. Лучше их записать, нужно продолжать двигаться, а не бежать. От себя не убежишь, в 30 это надо знать. Ты можешь поменять страну и континент, ты можешь сорвать куш и упустить момент жить, будто бы границ нет. Уходя после себя оставить след, меня уносит с собой ветер перемен. Мимо крыш домов, мимо кремлевских стен, и я парю над городом, как Супермен, покидая его душный плен. Еще один раз, здесь только я и ты. Последний звонок, и горят мосты. Из-под ног ушла земля, я давно отпустил, но я все еще люблю тебя. Пришел момент всю жизнь поменять и новые вершины покорять. Поверь мне, так трудно говорить прощай. Я уеду жить в Лондон. Საინტერესო ვინ წავა ლონდონში, თუმცა ამას ოდა მოგვიანებით გავიგებთ მანამდე კი გადაცემის მეორე ბლოკი იწყება. თქვენ კვლავ ხედავთ და თვალყურს ადევნებთ გრიგორი რეპსის ერთ-ერთ ცნობილ ჰიტს და მინდა აი ამ მომღერლის თაყვანის წევლებს, რომლებიც დარწმუნებული ვარ საქართველოში საკმაოდ ბევრი არიან, მე პირადად ძალიან ბევრს ვიცნობ. სასიხალოდ მინდა ვთქვა, რომ წინა პრომოუშენის დიდი, ასე ვთქვათ, მონდომებით და თან მონაწილეობით ეს საკმაოდ კარგი მომღერალი ძალიან მალე თბილისში ჩაატარებს ქართველი მომღერლებისთვის სოლო კონცერტს. მოკლედ მე მინდა წარმოგიდგინოთ სწორედ აი ამ კარგი ადამიანების გუნდი, წინა პრომოუშენი და პრემიუმ ფეველი, რომელიც ასე მხარდაჭერი ამ გრანდიოზული ღონისძიების წარმომადგენლები. ქალბატონი ლელა ასლანიკაშვილი, წინა პრომოუშენის წარმომადგენელი და ქალბატონი თაკო ხარჩილაო, ასევე ამ მშვენიერი კომპანიის ერთ-ერთი წევრი და კიდევ ერთი მშვენიერი სტუმარი, ლელა მაია ჭონკაძე, პრემიუმ ფეველის დირექტორი. მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით და მოდი ვისაუბროთ მშვენიერი იდეა, ნამდვილად და კარგი საჩუქარი იმ ადამიანებისთვის, ვინც მართლაც ძალიან ეტრფის გრიგორი რეპსის შემოქმედებას. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, მე პირადად თბილისში ძალიან ბევრს ვიცნობ ასეც. საიდან მოვიდა იდეა? ზოგადად პირველ რიგში ასე დავიწყოთ, შემდეგ უფრო ახლოს გავიცნოთ თქვენი კომპანია, თქვენი საქმიანობა და ასე და ასე შემდეგ მომავალი გეგმები იქნება თუ სხვა საინტერესო მოვლენები, რომელიც თქვენ ზირგვი ხდება. Треда промоушены рамоденме ქვეყანაში ახორციელებს ესეთ სერიოზულ და მხოლოდ гранდიოზულ პროექტებს ცნობილ მომღერლებთან და ცნობილ შემსრულებულ ჯგუფებთან ერთად.
მაგრამ ეს საქართველოსში მისი პირველი პროექტია და ესე რომ ვიმსჯელეთ ამაზე, ვის შეიძლებოდა რომ ქართველ მაყურებლისთვის საინტერესო ყოფილიყო. პირველი ვარიანტი ვიფიქრეთ გრიგორი ლეფსი, როგორც მოგეხსენებათ, მოსკოვში ეს ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და ესე ვთქვა ძვირადღირებული მომღერალი არის. მას საქართველოში არაკლია თაყვანისმცემლები და გადავწყვიტეთ, რომ პირველი ჩვენი ესე ვთქვა დებიუტი საქართველოში დაგვეწყო გრიგორი ლეფსის კონცერტით. ეს კონცერტი გაიმართება 7 დეკემბერს სპორტის სასახლეში. ბილეთების გაყიდვა უკვე დიდი ხანია დაიწყო მაისის თვიდან და რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ზაფხულის აგვისტოს თვეშიც კი ქალაქის არეალი რო იყო მაშინაც კი არ შეწყვეტილა და ეს იმაზე მეტყველებს, რომ აყურებელს აქვს სურვილი რომ ამ კონცერტს დაესწროს და მას მართლა ნამდვილად ბევრი თაყვანისმცემელი ყავს საქართველოში. თავად გრიგორი ლეფსიც როგორც ვიცით ემზადება სერიოზულად საქართველოში ჩამოსასვლელად, როგორც ვიცით ეს წარმოშობით ქართველი არის, სოჩიდან არის, მართალია სოჩაში გაიზარდა და მთელი პოპულარობას მოსკოვში მიაღწია და იქ ცხოვრობს, მაგრამ წარმოშობით ის ქართველია და აქედან გამომდინარე მისთვისაც ძალიან სასიამოვნოა და უნდა აღინიშნოს, რომ პირველი ვიზიტია მისი საქართველოში, თბილისში, უფრო სწორად თბილისში არასოდეს არ ყოფილა და მისთვისაც საინტერესოა ეს სტუმრობა და ვიცით, რომ ძალიან განსაკუთრებულად ემზადება და შეკვირდა კიდეც, რომ კონცერტამდე რამოდენიმე დღით ადრე ვიდეო მისალბებას გამოგვიგზავნის ჩვენი მაყურებლისთვის. საერთოდ ესე გასტროლებზე როცა დადის არაკეთებს ხოლმე რაღაცას, რომ მაყურებელს წინასწარ ესეთი ვიდეო რგოლი გაუგზავნოს, მაგრამ ქართველი მაყურებლისთვის ესეთი გამონაკლისი დაუშვა, რომ რაღაცით გამოეხატა თავისი კეთილგანწყობა წინასწარ და ამას ალბათ კონცერტზეც რაღაც თვილ სიტყვას გვეტყვის და რაღაცას ამ თვალსაზრისითაც საინტერესო იქნება ამ კონცერტზე დასწრება. მომავალ გეგმებს რაც შეეხება, ყველაფერს ერთად ნუ ვიტყვით, ნელ-ნელა რა თქმა უნდა გავწეროთ ის თქვენი მომავალი გეგმები, უფრო ბოლოსკენ შემოვინახოთ. მანამდე მოდი ისევ თქვენს ტრიდა პრომოუშენზე გითხარით კიდე ერთი ორი სხვა თაკო, როდის დაარსა ეს კომპანია, ზოგადად როდის ჩამოყალიბდა და სად შეიქმნა საქართველოს წარმომადგენლობაზე გითხარით? ეს კომპანია ჩამოყალიბდა 2012 წელს, უკვე 2 წელი ფუნქციონირებს საქართველოში. საქართველოში უბრალოდ და ისე ზოგადად, ანუ ეს არის საერთაშორისო კომპანია, როგორც ვთქვით. ეხლა სხვადასხვა ქვეყნებში ატარებენ ხოლმე კონცერტებს და საქართველოში 2012-ში დაფუძნდა, მაგრამ აი პირველი პროექტია მათი ეს. გარდა ამისა, მე მინდოდა კიდევ დამემატები, რა თქმა უნდა, თქვენ ახსენეთ მომავალი პერსპექტივები, იმიტომ გადავერთე შემდეგ თემაზე. ეხლა ამ წუთში ჩვენ რაღაც აქტივობები გვაქვს გარკვეული ჩვენი მაყურებლისთვის, ხან караოკე ბარში გვაქვს რაღაცა ლეფსის სიმღერების კონკურსი, რაღაცა გარკვეული პიარ აქციები და ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე ისეთი ფართომასშტაბიანი იყო ეს ფოტო კონკურსი, რომლის პირველ ადგილზე გასულეთ. ამ თქვენ ატარებთ ფოტო კონკურს? ფოტო კონკურსი ჩაი 15 ნოემბერს ამ კონცერტთან დაკავშირებით ლეფსის თაყვანისმცემლებისთვის ტარდება, 15-ში დამთავრდება. 15-ში უფრო ზუსტად მოგიყვებათ რა პრიზები არის და ზოგადად რა სახის არის ფოტოგრაფი და რა სამსახურება, ალბათ უფრო პოპულარიზაციას ამ კონცერტის ადმი. რა თქმა უნდა, ეს გარკვეულ პიარის დატვირთვასაც ატარებს, მაგრამ უფრო იმისთვის, რომ მეტ მაყურებელს გაეგო და მეტად გავრცელებულიყო ინფორმაცია, იმიტომ რომ ვიცით, რომ როგორც წეგან აღნიშნეს, ბევრი მაყურებელი, ბევრი თაყვანისმცემელი ყავს და რაღაცნაირად მათთან მაქსიმალურად რომ მიგვეტანა ეს ინფორმაცია, ეს ინტერნეტი, ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ამისთვის. მართლაც დაახლოებით გაზაფხულის ბოლოს უკვე ვიცოდიო, თბილისში ჩამოდიოდა გრიგორი ლეფსი და ატარებდა სოლო კონცერტს სპორტის სასახლეში, ბანერიც კი გამოიფინა, შევნიშნე და ზოგადად დავჭირეთ გადაგები. და ანუ ქალაქში კიდევ ამბობ, ბევრი ადამიანი ვიცი ისეთი, რომელიც აქტიური გულშემატკივარია და უსმენს ანკანაში იქნება სახლში აქტიურად მის შემოქმედებას და აი ამ ადამიანებმა ძალიან დიდი სიხარული დააღნიშნეს ეს ფაქტი და თქოს, რომ ნუ თად არის გიჭერენ, რა თქმა უნდა, რომ მოვიდნენ კონცერტზე 7 დეკემბერს, ხო? 7 დეკემბერს. ესე იგი ამის გარდა კიდე იმ ადამიანებს გარდა, ვინც არ იცის და ვინც საჭირო იყო, რომ უფრო აქტიურად გაგვეგებინებია და პრომო გაგვეკეთებია. ეს მოყვარულთათვის გავაკეთეთ ტრიდა პრომოუშენ ფოტო კონკურსი Facebook-ის გვერდზე. 15 სექტემბერს დაიწყო ეს კონკურსი და დამთავრდება ხვალ 15 ნოემბერს. ამას როდის დაიწყო ბოდიში? 15 სექტემბერს. 15 სექტემბერს დაიწყო, ესე იგი ორთვიანი კონკურსი. შენი არა. ამდენად დიდი აქტიურობა გამოიწვია? ძალიან დიდი აქტიურობაა. კონკურსს სადღაც მონაწილეობს 200-ზე მეტი ადამიანი და ბოდიში მაშინ კიდე დავა კონკრეტოდ რა სახის არის ეს კონკურსი, რა უნდა გაეკეთებია კონკურსში მსურველ ადამიანს?
კონკურსი არის თემატიკაზე, რაც ჩვენი ეთეს გასხვამდე იყო სიმღერა, მე მივდივარ ლონდონში და ყველა მსურველს შეეძლო თავისი სურათი გამოეგზავნა ჩვენთვის. Да ჩვენ შემდეგ 15 ნებისმიერ თემატიკაზე. ნებისმიერ თემატიკაზე, ყოველ ღოც და ყოფილიყო თავისი, რა თქმა უნდა. Да ამის შემდეგ ამ სურათები დავდეთ 15 სექტემბერს უკვე, შემდეგაც შეეძლო ნებისმიერ მსურველს. Да, იტვირთებოდა. Да 10 გამარჯვებული გვეყოლება ჩვენ. Ჩვენი 10 გამარჯვებული. Да, გვაქვს ძალიან კარგი პრიზები. Да, ბოდიში, ანუ რა კრიტერიუმებით ფასდებოდა ეს სურათები და გამარჯვებული რა ნიშნით იქნა არჩეული? ლაიქების მიხედვით ირჩევა გამარჯვებული. ჩვენ Facebook ლაიქების. Facebook-ის ლაიქების მიხედვით. თუმცა ალბათ იმ კაცრად არის განსაზღვრული რაღაც. კი, ჩვენ რამოდენიმე ალბათ სანტეგოს კონკურსს ვთქვათ, იმიტომ რომ არაკეთებს იმისია და აგროვებს და ლაიქებს. Да, ცდილობთ რომ მაქსიმალურად დავიცვათ ეს ობიექტურები ვიყოთ. ობიექტურები ვიყოთ. სპორტული პრინციპები იყოს დაცული მაქსიმალურად. თუმცა Facebook ლაიქებზე ხშირად ისიც ხდება რომ ნუ ვიღაცას მეტი მეგობარი ყავს, მეტი ნაცნობი ყავს, ის ეხმარება უფრო, თუმცა უფრო ვთქვათ ღირებული და შემოქმედებითად უკეთესი შეიძლება. შეიძლება ამ მომენტში დაიჩაგროს კი უფრო ლამაზი ფოტო. ანუ მათ გულს დავწყვეთ თუ იმათუსაც იქნება რაიმე პრიზები გათვალისწინებული. სამწუხაროდ ამ მომენტში ალბათ ისინი დაიჩაგრებიან. აი, ცოტა რთული გასარკვევია ლაიქების სიმცირე, რითია გამოწეული მეგობრების ნაკლებობის თუ ფოტოს არ მოწონებით. აქედან გამომდინარე ცოტა რთულია და რახან კონკურს ქვია, მე მივდივარ ლონდონში, აქედან გამომდინარე ლოგიკური არის, რომ პირველი ადგილის ფლობელი ლონდონში უნდა წასულიყოს და ჩვენ დავუკავშირდეთ ჩვენს მეგობარ კომპანიას Premium Travels, რომლის დირექტორიც აქ ბრძანდება და მათი არის აი ეს პირველი ადგილის პრიზი. ისაღები იყო თქვენთვის დასაწესებელი პრიზის შინაარსი. პირველ რიგში მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მოხარული ვარ, რომ Premium Travels მიეცა საშუალება თანამშრომლობა პრომოუშენთან, ტრიდა პრომოუშენთან. როგორც უკვე ქალბატონ მალელამ და თაკომ აღნიშნეს, კონკურსი ტარდება ლონდონის თემატიკაზე, ბატონ გრიგორი ლაფსის სიმღერიდან გამომდინარე და ჩვენი ტურისტულიც შესაბამისად სიხარულით მონაწილეობს ამ კონკურსში როგორც გენერალური სპონსორი და აწესებს პრიზ გამარჯვებულისთვის. ეს იქნება ორი საგზური მთავარი გამარჯვებულისთვის. რამოდენიმე დღეს ისინი გაატარებენ დაუვიწყარ, კი, რა თქმა უნდა, მათ ანუ გამარჯვებული ერთი იქნება პირველ მთავარ ადგილზე გასული, მაგრამ გამარჯვებულს გადაეცემა ორი საგზური, რომლითაც იგი გაემგზავრება ლონდონში და უზრუნველყოფთ ჩვენ მის გამგზავრებას სასტუმროთი და ავიაბილეთებით, მის თავისი ექსკურსიებით, ყველაფრით და დავიწყარ ტურს თავაზობთ. მიმედია რომ ძალიან ნასიამოვნები და გახარებულები დაგვრდებიან ჩვენი გამარჯვებულები, კი, ნამდვილად. და რა ვიცი, ძალიან მიხარია რომ დიდი აქტივობა არის, აი თუ თვალყურს ადევნებთ, არ ვიცი, აი ხოლმე გაიხედა Facebook-ზე. რამდენად აი პირველ ადგილს რამდენი ლაიქი აქვს მაგალითად? 3100 აღსანიშნავია რომ ჯერ Facebook კონკურსი არ მარჩება. ხვალამდე აქვს დრო. იდეა ხვალამდე დრო აქვს ასე რომ მომემდე 11 საათამდე რომ შემდეგ შეძლოს პრიდა პრომოუშენმა დათვალოს ხმები და გამოავინოს ის 3 გრადიოზული პრიზის ფლობელი და შემდეგ უკვე ის 7 კი მიიღებს ბილეთებს. Да, но первое, принц арга верба гава, ну, матац შეუძლიათ რო გული არ გაიტახონ, იმიტომ რომ მეორე ადგილის პრესოს რონალდოს რესტორან ჭაშნაგერი 10 პერსონაზე სუფრით, მესამე ადგილზე გვაქვს караоке კლუბი არის შარდენზე, ესეთ ისტერიკა, ხსენიათ ალბათ, იქ 5 კაციანი მაგი და იქნება მათთვის დაჯავშნული და დანარჩენ ადგილებზე გვაქვს ბილეთები და ავტოგრაფები, ლეფსის ავტოგრაფით, აფიშები და დისკები. ჩვენერია. სავარაუდოდ უკვე როდის იგეგმება მომღერლის თბილისში ჩამოსვლა, თუ ექნება თაყვანის წევლებს თქვა უშუალოდ მასთან შეხვედრის, ავტოგრაფების, სურათების გადაღების, უშუალო კონტაქტის სავარაუდოდ 6 რიცხვში ჩამოვა წინა დღეს, მაგრამ ეს თარიღი ალბათ დაზუსტება კონცერტამდე ცოტა ხნით ადრე. მაგრამ საკმაოდ ისე გავაკეთოთ, ბოდიში. ისე გავაკეთოთ, რომ ჩვენთან სტუდიაში რომ მოსვლა მოასწროს ბატონო გრიგორი და აქ შევასრულებდი ცოცხლად რომელიმე მისი ჰიტი, აი ესე დაუგეგმოთ ჩამოსვლა. ჩვენ წინააღმდეგი არ იქნებით თუ მოახერხებს ამას.
Ուբրոտ զալիան դատուրդուլի գրապիկ ինձ չամոդիս, մանամ դե պակոշի ակս ամի կոնցերդի դա եկիտան չու են թարմոպրինաս, թան մազ ռայդեր շիվե ուծ էրի արով, իս ովլդույս ռեպետիցիս դացղեբամդ է, ոտխի սատի թադրե շեխոտրեմիս օրգանիսել է մաղուրևլության ես ծոտա պուլի սարգմելի ամետ ապսեց են աստար։ Սա չու են բոգիս թավշի կարակուրդ ուախսեն է ձոգադատ սամամալու գեգմեմի։ Աս գեգմեմոս տրիդա պրոմուշենի ուախլոս էրիչ։ Հիտա պրոմուշիս նալի են դիտի գեգմեմբի ավտես դամուկ իտեպուլի է գեգմեմբիս մաշտաբեմի, իմ ազեր ամդենած արմտեպուլած չայուլիս ես պիրոյելի մատի պրոյեկտի սակարտոյելոշի։ Հաչեխեպա կոնգրետ տոլ Այ էրդի թորդը նակլեմի չեմա ուկ է ամդիոզ ուլի պրոյքիս կանխործել է բամբիդա։ Եմ այնց հատ է տալեմի ամոսագուարեմելի, հարի գասակետեմելի, ագակետադա ասել ուդեմի թուլիան դայամ կոնցերտիս կան։ Կակերկա ուզարմազարի սամուշավ, էխլա ձիրիթադի սամուշաս ձիրիթադի նացելուկ է կացելուլի է, մագրամ էխլա իծղեբար աղացը կարգովուլի պատար-պատարած բրելմանի սաորգանիզացիոս ակիտխեպիս մոգուարեբար, ով էլ սարոնակլեպ Մագրամ իմ է դիկոքսող ալապերի կարգած չայի ուլիս դա, չվեն իմ դենիխանի ամիստույս վեմ զադեպից դա ուամրավի ադամիանի գեխմար է բարով, իմ է դիկոքսող աղացը կանսակութրեբուլի խարիսխիս կոնցերտի չատ արդեպա։ Ակվեմ ինդ աղգնիշնորով մայ բևրիլ մագալիթատ հեջույս պարիթուղ ուրեպցրոր սպորտի սասախլեշի խվիս շխերադոբիս թուալսազրիսի տես առարիս հա կոնցերտո դարբազիխով։ Ամիստույս չու են չամուկ ոս պրանգուլի կոմպանի էրդերթի ռոմոսած չամու Հեղ կասակ է բետա, ռոլուր պիլուտ, սպորդուս ասախլի շեիվ սեպատուար։ Իմ է դիկոքսրով շեիվ սեպատուարվվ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  Կասեք է բիետա, մոգլետ ալեն սա ինտերեսո դասաց կսիկ ուեք նեպատ, պենի սակմիանուբիս, ամխելա իրվելու ասետի դիդի գրանդիոզուրի պրոյեկտի, դա թխած ծգնաստարախաշ նամդուլած ալբատ վեր իտկույթ գադաչրի, թումցա մայնց վիսի սուրո� Աչ եմ նեպարով ուղոս մեմ ագալիթատ ձալիամ շուսրով է նիոմորիկոնը դավիսի բոլու գաստրոլի բակոշի գամարդավ եմ ագալիթատ սիամով նեպիս հաշուալ է բարով ուղոս է նիոմորիկոնը սումաս պինցել է դավիսի օրկեստրի Հազոգան լեպս է մեզ գետ անխրովիտրով մարդած իկնեմա, զալնեն դիտի մոտխովան դա արիսկ իտեց, դա այմ գոնի մարդած կարգի իկնեմա, շեմ դեղջի է թու չավատարատ գալգոլ կոլևաս, մի չավատարատ գամուկ իտխա, դա մագի� Սոյելի թավոպիս տու թանամետրով չամոսուլով դա խոպիլա ձալիան դիտի ինտերեսի, մագրամ։ Մայինց ալբատը ձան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  Ամոսաց որ չու են թյտան գադմոգցամտ։ Սեգ է ուծիլատ մովա։ Կի ուծիլատ մովձան դովիտ։
ძალიან დიდი მადლობა და შემდეგ კონცერტებზეც ჩათვალეთ რომ გარანტირებული გაქვთ ჩვენი მხარდაჭერა. დიდი მადლობა. გვერდში დგომა. წარმატება მინდა გისურვოთ და ძალიან ბევრი სასიამოვნო, საინტერესო და დაუვიწყარი ეპიზოდი შექმნათ როგორც ქართველი მელომანებისთვის, ასევე ზოგადად საქართველოს მყოფი ყველა იმ ადამიანებისთვის, ვისაც უყვარს მუსიკა, სიმღერა და კარგი საინტერესო კონცერტები. კიდევ ერთხელ მინდა ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენო, რომ ქალბატონი ლეილა ასლანიკაშვილი, თაკო ხარჩილავა 3D პრომოუშენის 3D პრომოუშენის წარმომადგენლები და ასევე მაია ჭონქაძე, პრემიუმ ტრეველის დირექტორი, რომელიც გახლავთ თქვენი ერთ-ერთი ხარდამჭერი კომპანია. დიდი მადლობა სტუდიაში მომწევისთვის, კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა მოწვევისთვის. წარმატებები მინდა გისურვოთ. ჩვენს ტელემაყურებელს კი მინდა შევახსენო, რომ სარეკლამო ჭრა, საინფორმაციო კოლაჟი გეუბნებათ. ის შემდეგაც ჩვენ კვლავ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ამჯერად უკვე მიმოვიხილავთ სასკოლო სპორტის ფედერაციის სიახლეებს და მნიშვნელოვან თემებს.